Ფიშობენს რო აგინებენ ის დაიჭირეთ რა. ფიშობენს რო გიგინებენ და ქრისტეს რო გიგინებენ. რატომ არ უშობ რამდენი ხანი? ადვოკატს რატომ არ უშობ ჩი? ადვოკატს რატომ არ უშობ? ვინ მოხცათ ამის უფლება? ქრისტეს გიგინებენ იმას. ადვოკატს უნდა შესვლა. არა, ადვოკატს არ არის პრობლემა. Problema are că advocat, dar tu arușe met. Da ce și e, acțiunea, vei gauni. Ha, და წარმოადგენია ორდერით, შემთხვევით გავიგეთ, რომ ბატონი ჯონდის მძღოლი იყო აპანელი. და თხოვე, რომ შევსულიყავი, მაგრამ არ შემიშვეს, მაგრამ სიტყვებად მითხრეს, რომ გამოუშვებთო, დაკითხავთ და გამოუშვებთ. კაც გაიგივარე, გაკვირ გეუბნები, გურამ ამსელ ჩემ მძღოლია, ჩემ თეთრად მოვიდა. გამოუშვი, სახში მინდა, ხო? მეტყავარ დაკავებული რეალურად, ხო? გამოუშვი, კაცო, რა? Ну, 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 а вот он, короче, адвокат, я ушёл, короче. Кого он платит?